Batumis Agrebulo Management Service Delfinarium Tan ხელშეკრულებას შეუწყვეტა ამის შესახებ Management Service Batumis Agrebulom ოფიციალური წერილით მიმართა. წერილში, რომელსაც ხელს Batumis Agrebulos თავმჯდომარე გიორგი კირთაძე აწერს, აღნიშნულია, რომ კომპანიისთვის დამატებითი ვადის მინიჭება სავალდებულო არ არის, თუმცა აღსანიშნავია, რომ ხელშეკრულების შეწყვეტა მხოლოდ იმ შემთხვევაშია შესაძლებელი, თუ მართველი კომპანია დაკისრებულ ვალდებულებებს არ ასრულებს. Batumis Delfinarium Management Service მმართველობაში 19 წლიანი ვადით ჰქონდა და ეს ვადა 2030 წელს ეწურებოდა.